დღეს 3737. რა იჭერს ამას? თავისთავი და შუშა ალბათ. დღეს რა უნდა გავაკეთოთ? მოკლედ, ფეჭი ჩასვეს ბიჭებმა. ბავშვი გარეთ უკანას შუშები ჩაჯდება. ბიჭო, ეს ისა ხო დაგიტესტია. ბაგაჟნიკი. არ ყოფილა მაგის. დინა წამოვა, ეგ არის. ო, კაია, დავაი. ერთი გავაკეთე. აი. დავაი ერთი გამიღე კარები და ჩამომიწიე შუშა. იმედია არ გვიმტყუნებს და ჩამოვარდნებს არ გააკეთებს. არა, გრძელი კაბელი. არა, მაგის კუ. ვა, მე ხელი არ მეჭირ.
Pastaj მიდი ერთი და ვიზო. Всё. Გამოვუკან. დღეს ამითი ვიდეო დასასრულს მოახლოვდა. ნელა. იმის გავსება მანქანას. მე იქნება კიდე სხვა ვიდეოები. კარგი. დაგოქვაზე ვაწნევ. პერემიჩ. კვერცხი მინდა ერთი ორცალი.